Mihail Saakashvili's ჯანმრთელობის მდგომარეობის შესაფასებლად საქართველოს მესამე პრეზიდენტის კომპლექსური ექსპერტიზა სამხარაულის ექსპერტიზის ცენტრი ჩაუტარებს. განცხადება ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა გააკეთა. რატი ბრეგაძის თქმით, მისი უწყება სამხარაულის ცენტრს ოფიციალურად რამდენიმე დღეში მიმართავს. Ჩვენ ვაპირებთ უახლოეს დღეებში მივმართოთ სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ცენტრს იმის შესახებ, რომ ჩატარდეს მიხეილ სააკაშვილს ჩაუტარდეს კომპლექსური ექსპერტიზა. Როგორც მოგეხსენებათ, ეს ადამიანი რამოდენიმე თვის განმავლობაში იმყოფება უკვე კლინიკა ვივამედში და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე მუდმივ ზედამხედველობას ახორციელებს კვალიფიციური სამედიცინო პერსონალი. Როგორც იცით, ჯანმრთელობის მდგომარეობა წარმოადგენს საზოგადოების ინტერესს. Da, ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ დამატებითი ინფორმაცია, რომელიც იქნება ცალკე ექსპერტიზისგან.